როგორ მოხდა იმედის დაბრუნება და რა შეთანხმება შედგა პატარკაციშვილების ოჯახსა და გიორგი არველაძეს შორის კვლავ უცნობი რჩება. ოჯახი ამ კითხვაზე მეორე დღეა პასუხს არ სცემს და ისევ დროს ითხოვს. არველაძე კი ჟურნალისტებს ემარება. მეცხრე არხის ინფორმაციით დროებით დახურული საინფორმაციო გამოშვება 2007 წლის 7 ნოემბერთან დაკავშირებით სიმბოლურად 7 ნოემბერს აღსდგება. ოჯახის მინიშნების მიუხედავად არხიდან წასვლას არც ერთი თანამშრომელი არ აპირებს. თანამდებობები არც იმედის საინფორმაციო პოლიტიკის გამსაზღვრელ პირებს დაუტოვებიათ. ტელეკომპანია იმედის პატარკაციშვილების ოჯახისთვის გადაცემიდან 2 დღე გავიდა, თუმცა კვლავ პასუხგაუცემელი რჩება კითხვა, რა შეთანხმება მოხდა იმედის დაბრუნებასთან დაკავშირებით. დღეს პატარკაციშვილების ოჯახის წევრები ჟურნალისტებთან არ გამოჩენილან. ინა გუდავაძე დაახლოებით 2 საათით მივიდა ტელეკომპანია იმედში, თუმცა კომენტარი არ გაუკეთებია. დილიდან მივიდნენ სამსახურში ტელეკომპანიის თანამშრომლები. ჩვეულებრივად დავდივართ ყველა სამსახურში, გუშინ დაგოლაპარაკა ახალი ხელმძღვანელობის წარმომადგენელი და ვაგრძელებ მუშაობას, უბრალოდ ეთერში არ გავდივართ. ნაწილი გადაღებული მაქვს ჩემი მომავალი იმედის გმირის და დღეს წესით დაგეგმილი მაქვს გადაღება მე ჩემთვის 6 საათზე და უნდა გავაგრძელო თუ არ უნდა გავაგრძელო, მაგის პასუხი არ ვიცი. მეცხრე არხის ინფორმაციით შესაძლოა საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა ეთერში 2007 წლის 7 ნოემბერთან დაკავშირებით სიმბოლურად 7 ნოემბერს აღდგეს. თუმცა ამ ინფორმაციის გადამოწმება ოჯახის წევრებთან ვერ მოხერხდა. ასევე უცნობია, ვინ იქნება დაბრუნებული იმედის ხელმძღვანელი. ძველი თანამშრომლები არხიდან წასვლას არ აპირებენ. დღესვე იმედში დაახლოებით 2 საათზე საინფორმაციო სამსახურის უფროსი მათე კირვალიძეც გამოჩნდა. მედია ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ობიექტური არხის გასაკეთებლად საჭიროა ოჯახმა სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს. ია ანთაძეს და ლაშა ტუღურს მიაჩნიათ, რომ ის ადამიანები, რომლებიც 5 წლის განმავლობაში სახელისუფლებო პოლიტიკას ატარებდნენ და მოდელირებულ ქრონიკას ამზადებდნენ, ობიექტურ და დაბალანსებულ არხს ვერ გააკეთებენ. მე არ მჯერა, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც ამდენი წლის განმავლობაში პროპაგანდას აკეთებდნენ და ავრცელებდნენ მთელ საქართველოში, ეხლა შეუძლიათ, როცა ხვალ გაიღვიძონ ახალ ადამიანებად და დაიწყონ ეხლა სრულიად ობიექტური და დაბალანსებული ტელევიზიის თუ საინფორმაციო პოლიტიკის კეთება. რა თქმა უნდა, უმჯობესია რომ იყოს დაბალანსებული და მოქმედებდეს მაღალი სტანდარტებით. ამდენად შესაძლებელია იმ კადრებით, რომელიც იქ არის, ეს ამოცანა გადაწყვიტო. ძნელი სათქმელია, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება უნდა მიიღონ მესაკუთრეებმა. შეჩერებული საინფორმაციო შემდეგ იმედზე დღეს სიმბოლურად 5 წუთიანი საინფორმაციო გამოშვება გავიდა, ვინაიდან არხს საერთო მაუწყებლობის ლიცენზია აქვს. როგორც პატარკაციშვილებთან დაახლოებული პირები აცხადებენ, ოჯახი ყველა კითხვას დაახლოებით 2 დღეში უპასუხებს.